ემოცია შიში თვითგადარჩენის ინსტინქტიდან მოდის. ის ჩნდება მაშინ, როდესაც ადამიანის სიცოცხლეს ან მის კეთილდღეობას საფრთხე ემუქრება. შიშის დროს საკმაოდ ძლიერი ენერგიის მუხტი გადმოიტყორცნება ორგანიზმში და უნდა მოხმარდეს გადარჩენას. გადარჩენის რამდენიმე გზა არსებობს: გაქცევა, თავდასხმა ან გაყინვა. ეს არის ბიოლოგიურად ჩადებული გადარჩენის მექანიზმები. ასევე ბიოლოგიურად არის ჩადებული ჩვენში ორი ტიპის შიში. ეს არის სიმაღლიდან ვარდნის და ხმამაღალი ბგერის შიში. ყველა დანარჩენ შიშს კი ვსწავლობთ გარე სამყაროსთან ურთიერთობით და დამოკიდებულია იმ სოციალურ გარემოზე, რომელშიც ვიმყოფებით. შიში პრობლემას წარმოადგენს მაშინ, როდესაც ის ფობიის სახით არის წარმოდგენილი. ფობია არის გადამეტებული რეაქცია ნაკლებად საშიშ ან საშიშროების არ მქონე ობიექტზე. მაგალითად, სარკე, რომელიც საშიშროებას არ წარმოადგენს, იწვევს ადამიანში ძლიერ შიშს და შესაბამისად ძლიერ რეაქციას. ან სათამაშო გველი, რომელიც ასევე საშიშროებას არ წარმოადგენს, ასევე იწვევს ადამიანში ფიზიოლოგიურ რეაქციას, რაც დიდ დისკომფორტს უქმნის ადამიანს და რეალურ პრობლემას წარმოადგენს.